როგორც არაერთი საერთაშორისო მედია და ასევე ციფრული სივრცის ექსპერტები აცხადებენ, პოლიტიკურ პარტიებს შორის რეკლამების განთავსებაში ყველაზე მეტი დახარჯა უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ვიქტორ ორბანის პარტია ფიდესმა, გარდა ფეისბუქისა და ინსტაგრამისა, მემარჯვენე და ულტრამემარჯვენე პარტიებმა საკუთარი გზავნილების გასავრცელებლად YouTube-ი და Google-ი გამოიყენეს და მათი გზავნილები ძირითადად ეხებოდა ევროკავშირის ქვეყნებში ემიგრაციის შეზღუდვას და მათ პოლიტიკურ ოპონენტებზე თავდასხმას. ისინი ასევე აკრიტიკებდნენ პოლიტიკურ ოპონენტებს ევროკავშირისა და მხარდაჭერას უკრაინის მიმართ. ასევე, როგორც აღმოჩნდა რეკლამების განთავსებაში, ვიქტორ ორბანის პარტია არის ყველაზე მსხვილი მოთამაშე და როგორც თქვენ ამ გრაფიკზე ხედავთ, ბოლო ერთი თვის განმავლობაში პარტია ფიდეს რეკლამების განთავსებაში დახარჯული აქვს 200,000 ევრო და ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ვიქტორ ორბანის პარტიის გზავნილები შეიცავს კრიტიკას საკუთარი პოლიტიკური ოპონენტების მიმართ და ასევე არაერთ რეკლამაში, YouTube-ზე განთავსებულ რეკლამაში ფიდესი საკუთარ ოპონენტებს წარმოაჩენს, როგორც ბრიუსელის და ასევე მეგადონორების, როგორც არის სოროსის მიერ კონტროლირებად პარტიებად, ასევე პარტია საკუთარ თავს უწოდებს მშვიდობის პარტიას და სხვა პარტიებს აკრიტიკებს იმაში, რომ ისინი ომს უჭერენ მხარს და ამასთან დაკავშირებით გამოცემა პოლიტიკო წერდა იმას, რომ ვიქტორ ორბანის მხრიდან ეს არის რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის ღია მხარდაჭერა და ეს ყველაფერი მათ საარჩევნო კამპანიაშიც კი ჩანს. დაიცავით ქალები და გოგონები, ეს არის ერთ-ერთი პოსტერი, რომელიც გერმანიის ულტრამემარჯვენე პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის გამოაქვეყნა სოციალურ ქსელში და ასევე ქალაქშიც არის გაკრული მსგავსი პოსტერები და ამ პოსტერზე საუბარი არის იმასთან დაკავშირებით, რომ ქალები და გოგონები ღამით ქუჩაში გადაადგილებისას დაცვას საჭიროებენ. ეს არის ერთ-ერთი რეკლამა იმ 90-თაგან, რომელიც გერმანიის ულტრამემარჯვენე პარტიამ შეიძინა და სოციალურ ქსელში განათავსა და როგორც გამოცემა პოლიტიკო წერს, მათი რეკლამები სოციალურ ქსელში 90 მილიონჯერ არის უკვე ნაჩვენები და ასევე მემარჯვენე და ულტრამემარჯვენე პარტიების გზავნილები შეიცავს კრიტიკას და ისეთ გზავნილებს, როგორც არის პოლიტიკური ოპონენტების მიმართ დადანაშაულება იმაში, რომ ისინი არიან კლიმატის ფანატიკოსები, ასევე საუბრობენ ისლამიზაციის წინააღმდეგ ბრძოლაზე და ასევე საუბარი არის უკრაინის მიმართ ევროკავშირის მხარდაჭერაზე. აი, როგორც თქვენ მეორე პოსტერში ხედავთ, აქ არის გამოსახული ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი და უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი, ხოლო დაბლა არის წარწერა შეწყდეს ევროკავშირის სიგიჟე და აქ არის საუბარი სწორედ იმასთან დაკავშირებით, რომ ევროკავშირმა აღარ უნდა დაუჭიროს მხარი უკრაინას და არ უნდა დაეხმაროს უკრაინას ამ ომში და აპრილში ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ პოლიტიკურმა რეკლამებმა შესაძლოა საკმაოდ დიდი გავლენა იქონიოს ევროპარლამენტის არჩევნებზე, თუმცა აქ არის ერთ-ერთი შემაკავებელი ფაქტორი ის, რომ ევროკომისიამ შესაბამისი რეგულაციები დაუწესა სოციალური მედიის საკმაოდ დიდ პლატფორმებს და შესაბამისად პოლიტიკურ პარტიებს აქ შეაფერხებს ევროკომისია და არ მისცემს მათ იმის საშუალებას, რომ გავლენა მოახდინონ ადამიანებზე სწორედ მსგავსი რეკლამების განთავსებით.